ძალიან ბევრი მწერ, აბა რა უქნათ, აბა რა უშვებით, აი მეორე პარტიას გააუქმა ოცნებამ. აი ეს ხდება, ის ხდება, აი მოკლედ გეთვით, აი ყოველგვარი ნერვიულობის და რაღაც ემოციების გარეშე. გუნდიშიმი სხვათა შორის ვამბობდი, რომ ამასაც გააუქმებენ სავარაუდოდ მეტი, თუმცა ეს ანუ 100%-იანი გარანტია არც მაშინ მქონია, მაგრამ მაინც რაღაცას რო იტოვებ. იმეც იქიდან გამომდინარე, რომ ეყოფათ კეთილგონიერება და ამ ქვეყანას საბოლოოდ მართლა აუზი არ გადაქნევენ ხევში და უსკრულში. მაგრამ აი ხა უყურე მოგუმართავთ ვის ისიც, აი ყოველგვარი გულის ტკენით და ყველაფრის გარეშე რა, რაღაცას აგრესიების გარეშე. აი რომ მოგვიწოდებთ 29-ში ქვეყანას გვერდში დაუდექითო, ქვეყანაა გადასარჩენიო, ეს პირველი შემთხვევა ალტინფოს შემთხვევაში რაღაც ხარვეზი იყო, მაგრამ ეხა ხო აი გამოსავალი ნაკეთო, ამათაც ხო იცი ევროპელები აწვევიანო, თორეო მაგარი ეროვნულები არიანო. აი ხა რა უნდა გითხრათ, რა მითხარით თქვენ აი ეს ხალხი, ვინც დადგებით 29-ში და ევროსაბჭოს დროშებით, ანუ იგივე გეი დროშებით, პირდაპირ ეს არის, ვინც გიდა შეურაცხყოფა მიიღეთ, ეს მე საერთოდ არ მადარდეს, ევროსაბჭოს დროშა არის გეი დროშა, პირდაპირ ეთქვით, და გეი დროშებით რო აპირებ სამშობლოს გადარჩენას, აი ეს ხალხი რა ძვებთ ჩვენ? ყობახიძეს გადარჩენილი საქართველოს ირგჯერად NGO-ში გამოსდილის და იმის მათიკაშვილის და დინარაძის, ანუ 90% ოცნების ან NGO-შნიკები არიან, სოროსის გამოსდილი ან ნაცებიდან პორტირებულები, და მაგათი გადარჩენილი საქართველოს იგჯერათ და მართლა გინდათ რომ დააჯეროთ ხალხი, რომ ქუძე კაცი გამოდით, იმიტომ რომ საქართველოს შველი ხო? მე ეხაც არ ვიძახი, არ გახვიდეთ ან გადით, ვინც სადაც გინდათ იქ გადით, საერთოდ მე არ მაინტერესებს, მაგრამ მოვა დრო პირდაპირ გეთვით. და მოვა დრო რაღაც საუკუნეებში კი არა, სულ რამდენიმე თვეში, როცა მიხვდებით რომ აქ ხალხმა, ვის თქვენ ახლა 29-ში უნდა დაგაყენოთ, ერთი ხელით გადაბარება გააკეთა და სპეციალურად ასუსტებს აქ კონსერვატიულ პლანსაც და თავის ბრჭყალებში ისედაც მყიფე მხარდამჭერებსაც, და მეორე მხრივ კიდე ჩრდილოელ მეზობელს ეტყვის, რომ ისეთ ფონს შეგიქმნი აქ, რომ შემოჭრა გაправებული გექნებაო. ამიტომ აი კარგად დაფიქრდით, ასაკეთებთ. კარგად დაფიქრდით, ასაკეთებთ და რას აკეთებთ, მაგას ყველაფერს ნახავთ. ერთი წლის უკვე ლაპარაკობდი ამ ყველაფერს მე და ზუსტად ეგრე ახდა. ამათი დაპირისპირებაც, კანონების გამოგორებაც, სანქციების ნუსხა ევროპიდან, და ეხაც იგივეს გეუბნებით. ეს ქვეყანა განწირულია ჯერ გადაბარებისთვის, შემდეგ გადაბარების დროს სისხლის ღურისთვის, და ამ სისხლის ღურის ბოლო ეტაპი იქნება ჩრდილოელი ჩვენი მეგობრის დაუპატიჟებელი სტუმრობა საქართველოში. დაუპატიჟებელი ჩრდილოელი მეზობელი რასაც ნიშნავს? ეგ თუ თქვენ არ იცით, ცოტა თავები შეანჭყვიეთ. აი პირდაპირ გეუბნებით ამას. ჩვენ გვინდა და გვინდოდა მეზობლებთან კარგი ურთიერთობა და დალაგება, მაგრამ ამ ხალხს უნდა ერთის ხვი ევროპელებთან კეკლუცი და გადაბარება, და მერე ჩილოელი მეზობლისთვის იმის გაправება, რომ აგერც ნუ ყველაფერი ვეცადე, აგერ კანონებიც მივიღე, ესეც მივიღე, ისიც მივიღე, მაგრამ ვერ გავკაჩე და მოდი ხა შენ თავს და ჩვენც შენ გვიშველი. აი ეს არის მთელი ამის თემა. მითუმეტეს როცა უცნობა თვითონაც იძახის, რომ არჩევნებს არ უღიარებენ და აპრიორში ეს იცის, და ამ დროს კონსერვატიულ ფლანგზე ორი პარტიის ორ პირაში გაუქმება. ცოტა თავები გამოიფერთხეთ ვიღაც ვიღაცებმა, მიუხედავად იმისა, რომ მე უფე სტეფანემაც მოუწოდა, რომ ალტინფოს პარტიის გაუქმება არისო
სწორი გადაწყვეტილებაო, მაგრამ მე მგონი რაღაც გამოსავალი ინახაო, მე შენდობას ვითხოვო ჩვენს ღირს მამებთან, დედაებთან და ყველასთან, მაგრამ განსაკუთრებით ის სასულიერო პირები, ვინც ქვეყნის გადარჩენას ოცნებასთან აკავშირებთ, თქვენ ყველაზე მეტი პასუხისმგებლობა გაქვთ მანდ, ყველაზე მეტი გამოცდილება გაქვთ, ყველაზე მეტი ხალხი გისმენთ. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ღმერთი არ გაწირავს ამ ქვეყანას და თქვენც დროულად მიხვდებით რამხელა ღალატთან და რამხელა ვერაგობასთან გვაქვს ჩვენ და თქვენ საქმე. აი დანარჩენი ეს ვიღაცა კონსერვატიული ფლანგის ვითომ, აი არც ვიცი ეს რაღაცა, აი რა უწოდო ამ ხალხს, ვაზელინით გაპოხილი ტიპები როწერენ რა დროს გაბუტვიზე დროა და ეხა ხალხი ერთად უნდა დავდგე და ევროპას უნდა ვანახოთ და რაღაცა სისულელები, როგორი ფარჩაკები და ბანძები ხართ, იცი? აი ოცნებაში ხო არიან ოცნების ხარდამჭერები, რომლებსაც ხელფასი მაინც აქვთ იქ და რაღაცა, ნუ ყოველ შემთხვევაში ბენეფიტები. აი თქვენ ყოველთვიურ გადმოგდებულ რაღაცებზე, აი ამ სიფარჩაკეებს ვლაპარაკობთ. აი პირდაპირ გეუბნებით ყველა მისის ვინ ვიხართ, ეხა თქვენი სახელები და გვარების რა გვინდა, ვითომ კონსერვატიული ფლანგის იმას ლიდერები რო გონიათ თავი. ერთადერთი აქ რაც კარგი ხდება, მთელი კონსერვატიული ფლანგი და მთელი ქვეყანა ხედავს, რომ თქვენ მართლა მონები ხართ. აი პირდაპირ გეუბნებით, ხართ მონები და ხალხი, კონსერვატორები, ვინც იტყვით, რომ გეიდროშებთან ერთად უნდა გადაარჩინოთ ქვეყანა, მაგის მერე ნურაფერს ნუ არ იტყვით, საერთოდ ნურც 29-ის მერე და ნურც ნურაზავს. ხალხი ბზენი ამას ყველაფერს ხედავს და ყველას მოგიწევთ პოლიტიკური ფულების გადახდა. ეხა არ არის დრო სამშობლოსთვის სიკვდილის, ეხა დრო დგება იმისთვის, როცა მოვა ეგ დრო არჩევნების მერე, რომ სამშობლოს მკვდრე ტრები უნდა მოკვდნენ. აი პირდაპირ გეუბნებით და ესია სამშობლოს ტრების დრამატულად იზრდება. აი პირდაპირ გეუბნებით რა და ყველას ქართველი ხალხი მოგთხოვთ გადაბარებისთვისაც, ომისთვისაც და ყველაფერთვის, რა დღესიც თქვენ ახლა ქართველ ხალხს ჩააგდეთ.